სისხლიანი გარჩევა ქობულეთში, რომელსაც ერთი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, ცოტახნის წინ რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე 50 წლამდე კაცს სანადირო თოფიდან პირდაპირ ქუჩაში ესროლეს. Იგი სამედიცინო დაწესებულებაში მიყვანამდე გარდაიცვალა. Ამ ეტაპზე უცნობია მომხდარის მოტივი. Განზრახ მკვლელობაში ბრალდებული პირი პოლიციას ჯერ არ დაუკავებია. Მუნიციპალიტეტში აჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსი კონსტანტინე ანანიაშვილი იმყოფება, რომელიც ვითარებას ეცნობა. Ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. Mimdinareobs gamotsieba.